საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი რუმინეთში დავით ბაქრაძემ ბუქარესტში ოფიციალური შეხვედრები დაიწყო. ბაქრაძე უკვე შეხვდა თავის რუმინელ კოლეგას. დეპუტატთა პალატის თავმჯდომარესთან შეხვედრის მთავარი თემა ორგანოთა შორის ურთიერთობების გახმოვება და გამოცდილების გაზიარება იყო. დღესვე გაიმართება შეხვედრები რუმინეთის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. დაგეგმილია ბაქრაძის მოლაპარაკება ქვეყნის პრეზიდენტთან ტრაიან ბასესკუსთან. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტს რუმინეთში ქეთევან კარდავაშუქებს, რომელიც ახლა მოაბის ეთერში ჩაგურთვება ქეთი გისმით. Rumineti mkharts uchers Sakartvelos mistrapebas Euroatlantikuri sirsisken ofitsialur Bukarest miachnia rom protsesi Sakartvelos alianshi sruluklebian tserobamde autsrelat unda dachkardes tavis mkhriv ki Rumineti mzada rom Sakartvelos qvelanairat daekhmaros am protsesshi da gamotsileba gauziaros ganxadeba amis shesakheb Sakartvelos parlamentis tavzhdomarestan David Bakradzesan shekhvedris shemdeg misma ruminelma kolegam gaaketa shekhvedra shedga Bukarestshi parlamentis shenobashi da shekhvedraze იყო განხილული არამარტო პოლიტიკური საკითხები, არამედ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა ეკონომიკური კუთხითაც. რუმინეთის პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მას სურს საქართველოში უფრო მეტი რუმინული ინვესტიცია იყოს და სწორედ ამ მიზნის ის იქნება ინიციატორი, რომ საქართველოში ჩამოვიდეს რუმინელ ბიზნესმენთა ძალიან დიდი ჯგუფი უკვე კონკრეტული წინადადებებით. Კიდევ ერთი ახალი ინიციატივის შესახებ გახდა დღეს ცნობილი შეხვედრის დასრულების შემდეგ, რომელზეც განმარტება როგორც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, ასევე მისმა რუმინელ კოლეგამ გააკეთა, ეს ეხება საქართველოსა და რუმინეთის პარლამენტებს შორის თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადასვლას. Rumineti არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი NATO-სა და ევროკავშირში და ბუნებრივია ამ ვიზიტის ერთ-ერთი შედეგი გახლავთ შეთანხმება რომ ეს პარტნიორობა გაგრძელდება. გარდა ამისა დღევანდელ შეხვედრაზე საკმაოდ საინტერესო შეთანხმება იყო მიღწეული პარლამენტებს შორის ურთიერთობის გააქტიურებისთვის. კერძოდ ჩვენ შევთანხმდით რომ შეიქმნება ერთობლივი კომიტეტი, რუმინეთის და საქართველოს პარლამენტების ერთობლივი კომიტეტი, რომელიც იმუშავებს ევროპული ინტეგრაციის საკითხებზე და რომელიც დაგვეხმარება უფრო აქტიურად წამოვწიოთ საქართველოს თემა ევროკავშირში. საქართველო რუმინეთისთვის ერთ-ერთი სტრატეგიული ქვეყანაა, ჩვენ დაინტერესებულები ვართ საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებით. ეს რუმინეთის საგარეო პოლიტიკური კურსის ნაწილია. მე ვსაუბრე პარლამენტის თავმჯდომარეს და ჩვენ შევთანხმდით სამომავლო მემორანდუმზე, რაც მიზნად ისახავს თქვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებს. Შეხვედრა რუმინეთის პარლამენტში საკმაოდ მეგობრულ ვითარებაში წარიმართა ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს საქართველოს დეპუტატებთან ერთად დაათვალიერებინეს პარლამენტის შენობა ბუქარესტში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შენობა, სადაც არის განთავსებული ქვეყნის პარლამენტი ევროპის მასშტაბით, თავად კი შენობა პენტაგონის შემდეგ ყველაზე დიდი ნაგებობაა. ამით შეხვედრები არ დასრულებულა, დღეს და ხვალ პარლამენტის წევრები პარლამენტის თავმჯდომარეს მარესთან ერთად შეხვდებიან როგორც საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წარმომადგენლებს, ასევე დეპუტატებს თავდაცვის კომიტეტიდან, ასევე შეხვედრები არის დაგეგმილი საგარეო საქმეთა სამინისტროში და რუმინეთის პრემიერ-მინისტრის აპარატში.